ხარია ქუჩაზე მიდიან ჭადრები მზე შუბლით ჩინარის ტოტებზე ეყრდნობა და ქალაქს ალყაში აქცევენ ავდრები კარც მომდგარ დეკემბერს არძალო ჩენდობა პილატეს დუქანში ვეტროვი კაბერნეს და ვხვდები რომ ვრცნები ის ხვდება რომ ცნება ვიხსენებ იმათა მომზილეს შთამბირეს ამარტვეს მეკნიდან აჩუქეს ოცნება კედლები იშნებენ კორინთულ კამარებს ეს ქუჩა არსადდა არსაით არ მიდის ობოლი ბავშვები უბრიან ავარებს და უსურო სიცივეს ფალინდელ ამინდის უშენით დღეები მიჰქრიან უდაბნოს მყიდრივით გეძები და ქსურვილობს სადახარ შორეულ ფიქრიან სიზმრებში დამთქმულო სიცოცხლი წყობილო წარსულის იდუმალ დღეები თავები შორს ლამდავ ნისლებში გამეხილ წიკლიანს ტოტებზე მოგებად დამსხდარ მწვავები რაღაცას ფიქრობენ და ცოდვებს გითვლიან დავთვერი გონება წასვლისას მაბარებს საფიქრავს და სისკენ მიფრინავს ერდოდან მავანი გასტევის საკუთარ სამარეს ვინც მარტო იყო და სჩუმი ტკბებოდა ხანდახან წირივით არაფერს მისურვებ ხანდახან ყველაფერს შევტირი სიხარბით დროდადრო მიხდება ხიმილის სისრულე დროდადრო მაოცებს ჩემივე მიღები დაღლილმა მზე ტყეებს შემუტყვო ხანძარი მე ხედავ სამთავრო ტკივილით ორსულო მზარებით მოსილი ვარ როგორც ტაზარი და ჩემში არავინ მოსულობს საღამოს შემთხვევა ჩუმი და საჩემო არც თავი არც ბოლო არ უჩანს ამ ქუჩებს და ქარი პატარა ობლების გარშემო ოქტომბრის თბილ ფოთლებს ნელ-ნელა უჩივს.